Tribunastan tkhov baton David Usupashvilis. Patricevolo parlamentis ceurebo, ocoevolo stumrebo, kalbatonebo da batonebo. Pirvelikshi, moge salmebit, da gilotsavt sakartvelos merve moçoevis parlamentis archevas, misi upleomosilebis snobas, da mushaobis datsqebas. Me didi madlova minda movaxseno umravlesobas, im dobistvis rats gamomitsxades. Da წარმოადგენს ამ მეტად საპასუხისგებლო თანამდებობაზე. Საქართველოს პარლამენტს დიდარი ისტორია დაუგროვდა. Საქართველოს პირველი პარლამენტი და მისი ხელმძღვანელი საქართველოს მომავალზე ფიქრობდა და მუშაობდა ჯერ კიდევ 1919-21 წლებში. Როდესაც საფუძველი ეყრებოდა ქართულ სახელმწიფოებრიობას, დამოუკიდებელ დემოკრატიულ ქართულ სახელმწიფოს. Ჩვენ კოალიცია ქართული ოცნების დამფუძნებლებმა სადამფუძნებლო დეკლარაციაზე ხელმოწერის დროს განვაცხადეთ, რომ ეს იყო პირველი ქართული საერთო ეროვნული ოცნების გაცხადება დემოკრატიული ერთიანი თავისუფალი საქართველოს თაობაზე და მაშინ ჩვენმა წინაპრებმა ჩაუყარეს საფუძველი იმ ქვეყანას იმ სახელმწიფოს რომლის მოქალაქეობის პატივი გვაქვს დღეს ჩვენ. Საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის მომენტიდან მრავალი ქარტეხილი დაატყდა თავს ჩვენს ქვეყანას. Დარჩაული არცერთ ღირსშესანიშნავ მოვლენას, არც სასიხარულოს და არც მტკივნეულს, რომელშიც თავისი სერიოზული წვლილი არ დაედო საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს, საქართველოს პარლამენტს. Მე მინდა, რომ საკუთარი თავი შემოგთავაზოთ იმ პარლამენტის თავმჯდომარედ, რომელიც ქართული პარლამენტარიზმის მონაპოვარს გაუფრთხილდება. Იმიტომ რომ დღევანდელი გადასახედიდან ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები. Როდესაც საქართველოს პარლამენტს უთქვამს თავისი სიტყვა და განუსაზღვრავს ქვეყნის მომავალი. Ჩვენ გაგვახსენდება სამწუხარო მოვლენებიც, ტკივნეული მოვლენებიც, რომელშიც ასევე საქართველოს პარლამენტი მონაწილეობდა. Ამ პარლამენტის კედლებში ხდებოდა არც თუ სასიხარულო ამბები. Იქამდეც მივიდა საქმე, რომ ჩვენ მოგვიწია ერთი არჩეული პარლამენტის ძალის გამოყენებით მისი უფლებამოსილების შეწყვეტა. Ესეც იყო ჩვენს ისტორიაში. Კარლო ჩხეიძე, რომელიც საქართველოს პირველი საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი იყო, ალბათ 20-იან წლებში ვერ წარმოიდგენდა იმას, რომ წყვეტა იქნებოდა 70-წლიანი ჩვენი კომუნისტური წარსული. Მე კარგად მახსოვს მაშინ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრი ვიყავი 1990 წელს, როდესაც ჩატარდა საქართველოში პირველი მრავალპარტიული არჩევნები და აირჩა პირველი პარლამენტი. Მახსოვს რა იმედის თვალით, რა სიხარულით, რა მოლოდინით შეხურებდა ქართული საზოგადოება იმ პარლამენტის მუშაობას. Მე მინდა გავიხსენო საქართველოს პირველი პარლამენტის პირველი თავმჯდომარე, ბატონი ზვიად გამსახურდია. Მე მინდა გავიხსენო შემდეგი თავმჯდომარე პარლამენტის, აკაკი ასათიანი. Მე მინდა გავიხსენო უკვე ეგრეთ წოდებული სამწლიანი პარლამენტის ხელმძღვანელი ვახტანგ გოგუაძე. 1995 წლიდან, როდესაც პარლამენტმა სრულფასოვანი საქმიანობა დაიწყო უკვე კონსტიტუციურ საფუძველზე, ზურაბ ჟვანია ჩაუდგა სათავეში ამ მნიშვნელოვან საქმეს და ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, რომ პარლამენტი როგორც ორგანო
სორედ ზურაბ ჟვანიას სპიკერობის თავმჯდომარეობის დროს ჩამოყალიბდა და იქცა როგორც ინსტიტუტი. ქალბატონ ნინო ბურჯანაძე, რომელიც ორგზის ხელმძღვანელობდა საქართველოს პარლამენტს. დავით ბაქრაძე, რომელიც სულ ერთი საათის წინ ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტის წევრი იყო და ახლა ჩვენი კოლეგა ამ პარლამენტში. მე მინდა ყველას მადლობა მოუხადო იმისთვის, რომ იყვაწეს ამ თანამდებობაზე და ამ პოსტზე და ბევრი რამ გაკეთდა ქვეყანაში. იმიტომ რომ სწორედ საქართველოს პარლამენტის დამსახურებაა ის, რომ ქვეყანა ჩადგა განვითარებული თანამედროვე სახელმწიფოების რიგში თავისი საკანონმდებლო ბაზით, თავისი კონსტიტუციით, თავისი მოქმედი კანონმდებლობით. ამასობაში შეუძლებელია არ გავიხსენოთ ისიც, რომ იმ პრობლემებში, რაც დღეს ქვეყანაშია, რაც საზოგადოებას აწუხებს, პარლამენტის წვლილი ასევე იყო დიდი. იმიტომ რომ საქართველოში საქართველოს პარლამენტმა ვერ დაიმკვიდრა დღემდე თავისი თავი, როგორც უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს, რომელიც არის მთავარი მაკონტროლებელი აღმასრულებელი ხელისუფლების და რომელიც არის პასუხისმგებელი ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე, რაც ქვეყანაში ხდება. ერთ-ერთი დიდი პრობლემა, რომელიც გადასაჭრელი გვექნება ჩვენ ყველას ერთად, ეს არის ის, რომ ჩვენ ჭეშმარიტად ვიქცეთ ჩვენი საზოგადოების ხალხის წარმომადგენლებად და არჩევნების დღის არ დასრულდეს ჩვენი ურთიერთობა ამ მრჩეველთან. საარჩევნო კამპანია ყველამ ჩავატარეთ, მეც მომიწია ამ მრჩეველთან შეხვედრა. მოსახლეობას უჭირდა გახსენება იმისა, თუ ვინ არის მათი წარმომადგენელი პარლამენტში, წინა პარლამენტში. ეს იყო რეალობა. და როდესაც პარლამენტი წყდება თავის ამომრჩეველს, მოსახლეობას, საზოგადოებას, მაშინ ვიღებთ იმ ძიმე შედეგებს, რომელიც არაერთხელ მივიღეთ. ეს არ ეხება მხოლოდ წინა მოწვევის პარლამენტს, ეს პრობლემები მანამდეც იყო, როდესაც საზოგადოებაში ისმება კითხვა კი, მაგრამ რისთვის გჭირდება პარლამენტი? რა სარგებლობა მოაქვს პარლამენტს? გახსოვთ, როდესაც პარლამენტის წევრთა რაოდენობაზე რეფერენდუმი ტარდებოდა თავისი შუქჩდილებით სამართლებრივი, კითხვა ასეც იდგა და საერთოდ 150 კაცი რაში გჭირდება პარლამენტში? ჩვენ უნდა მოვახერხოთ და თუ მე ვიქნები არჩეული პარლამენტის თავმჯდომარედ, მოგმართავთ ყველას, რომ ჩვენ მოვახერხოთ ის, რომ ეს კითხვა საზოგადოებაში გაქრეს და პირიქით მოსახლეობამ დაინახოს, რომ სწორედ პარლამენტია ის სახელმწიფო დაწესებულება, ის ორგანო, რომელიც ყველაზე მეტადაა საჭირო მათი ინტერესების დასაცავად, მათი პოზიციების გამოსახატავად და ჭეშმარიტად მათი წარმომადგენლობით აღჭურვილი ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას მათი სახელით, მაგრამ მათთან შეთანხმებით, მათთან კონსულტაციით, მათთვის ახსნა განმარტების მიცემით, თუ რა გადავწყვიტეთ და რატო გადავწყვიტეთ. ასეთ შემთხვევაში დარწმუნებული ვიქნებით, რომ 4 წლის თავზე ჩვენი კოლეგები, რომლებიც დაიკავებენ ჩვენს ადგილს, ამას დააფასებენ და შევძლებთ საქართველოს პარლამენტის, როგორც სახელმწიფოებრივი ინსტიტუტის კიდევ უფრო გაძლიერებას და დახვეწას. ყოველი არჩევნები, რომლის შედეგადაც საქართველოში პარლამენტები ირჩეოდა, იყო ისტორიული და მნიშვნელოვანი. შეუძლებელია ქვეყანაში ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც თავისი სერიოზული ისტორიული დატვირთვა არ აქვს. მაგრამ ალბათ არ გადავაჭარბებ, თუ ვიტყვი, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების როლი არის სრულიად განსაკუთრებული. არჩევნებიდან სულ 20 დღე გავიდა, მაგრამ სხვადასხვა მიზეზთა და გარემოებების გამო ბევრს ალბათ გვეჩვენება, რომ გაცილებით მეტი დროა გასული. იმიტომ რომ ხედავთ, ქვეყანა სხვაგვარად ფუნქციონირებს. მე პირადად ეს განცდა მაქვს, მე მქონდა საუბარი არამარტო პარლამენტის წევრებთან, არამედ მოსახლეობასთან, იმ ხალხთანაც, რომელმაც ამ არჩევნებში დამარცხება იწვნია და ყველა აღნიშნავს იმას, რომ კლიმატი შეცვლილია, ატმოსფერო შეცვლილია, თავისუფლების სიომ დაბერა ქვეყანაში.
მოქალაქეების თვალებში შიშის ნაცვლად იმედი მათ დაისადგურა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ჩემი აზრით 2003 წლის მართლაც ისტორიული მოვლენის შემდეგ, ვარდების რევოლუცია წოდებული მოვლენების შემდეგ, საზოგადოებაში გაჩნდა იმედი იმისა, რომ ქვეყანაში დასრულდებოდა პოსტკომუნისტური ეპოქა, რომ ქვეყანაში მართლაც საბოლოოდ დამყარდებოდა კანონის უზენაესობა. და ის ღირებულებები, რომლებიც ამ ტრიბუნიდან არაერთხელ გამოგვითხოვს ჩვენს და სხვებსაც, მართლა საზოგადოებას შემიცემდა იმის საშუალებას, რომ ქვეყანაში თავისუფლებასთან ერთად კეთილდღეობას დაესადგურებინა. ეს არ მოხდა და ეს დიდი იმედგაცრუება იყო საზოგადოების იმედგაცრუება, მოქალაქეების იმედგაცრუება. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, რომ ხელისუფლებამ მაშინ 90%-ზე მეტი ნდობის მანდატი მიიღო. ეს იგივე ხალხია, რომელმაც 2012 წლის 1 ოქტომბერს გააკეთა სხვა არჩევანი. და ის ადამიანები საყვედურობდნენ არა მხოლოდ მათ მიერ მანამდე არჩეულ ხელისუფლებას, არამედ საკუთარ თავსაც, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ შეცდომა დაუშვეს. თვლიდნენ, რომ ასე არ უნდა მოქცეულიყვნენ. ასე რომ, ვინ არის გამარჯვებული, ვინ არის დამარცხებული, ვინ არის მსხვერპლი, ვისი ბრალია ესა თუ ის მოვლენა, ამაზე ჩვენ ცოტა უფრო სერიოზული დაფიქრება გვჭირდება, არა წინა საარჩევნო კამპანიის რეჟიმში, არამედ სახელმწიფოებრივი აღმშენებლობის რეჟიმში, და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში მოვახერხებთ მწარსულის მძიმე მემკვიდრეობასთან გამკლავებას. ის, რომ 1 ოქტომბერს საქართველოში შედგა არჩევნები და რომ ამ არჩევნების შედეგად გამომჟღავნებული შედეგი იქნა აღიარებული პოლიტიკური ძალების მიერ, საზოგადოების მიერ, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, ეს ძალიან კარგია. ეს არის უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის, მაგრამ ამ პრეცედენტს ჭირდება გამყარება. პრეცედენტი მაშინაა პრეცედენტი, როდესაც მინიმუმ ორჯერ, სამჯერ გამეორდება. ამიტომ ჩვენი ამოცანა იქნება, არ გავიმეოროთ წინა ხელისუფლების და იმის წინა ხელისუფლების შეცდომები და იმ სკამებზე, რომლებზეც ჩვენ დავსხედით ქვეყნის სამსახურისთვის, მოვახერხოთ ის, რომ არ მივეკეროთ ამ სკამებს. მოვახერხოთ ის, რომ ამ სკამების გარეშე ცხოვრება ჩვენთვის იყოს ისეთივე წარმოდგენადი, ისეთივე საამაყო, ისეთივე შესაძლებელი, როგორც ამ სკამზე ყოფნისას. და ჩვენ ეს უნდა მოვახერხოთ და ეს პასუხისგებლობა დაგვაკისრა საზოგადოებამ. მაგრამ ის, რომ ეს ყველაფერი ასე მშვიდობიანად დასრულდა, ასე საამაყოდ დასრულდა შესაძლოა ქვეყნისთვის, ამაში თავარი მოქმედი პირი, თავარი დამსახურება ეკუთვნის ქართველ ხალხს და ნურავი შევალ სხვანაირ შეცდომაში. საქართველოს მოსახლეობამ, მოქალაქეებმა, ადამიანებმა განაპირობეს ის, რაც მოხდა საქართველოში. მათ ჩაიდინეს გმირობა. ჩაიდინეს გმირობა, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ყველა საფუძველი. ეთქვათ უარი ყველა პოლიტიკური ლიდერისთვის და პოლიტიკური კლასისთვის. იმიტომ რომ დღემდე, მრავალი წლების განმავლობაში, ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც, მრავალჯერ გაუცრუეთ იმედი ჩვენს ხალხს. მათ ჰქონდათ საფუძველი იმისა, რომ აღარ გამოეცხადებინათ ნდობა არავისთვის. იმდენჯერ მოხდა მოქალაქეების, საზოგადოების გულწრფელი მონდომების, აღტკინების ფეხქვეშ გათელვა. კიდევ მეორე, ხელისუფლების მხრიდანაც და ზოგჯერ ოპოზიციის მხრიდანაც. მაგრამ მართლაც ხალხი ბრძენია. როდესაც გამოჩნდა იმედი, როდესაც გამოჩნდა ასპარეზზე ადამიანი, რომელმაც ქართულ პოლიტიკაში სრულიად სხვა წესრიგი შემოიტანა. ხალხმა დაინახა ეს, დააფასა ეს, შეაფასა ეს და ნდობა გამოუცხადა ბიძინა ივანიშვილს და მის გუნდს, კოალიცია ქართულ ოცნებას. მე პირადად და ყველა ჩვენგანს, ვინც კოალიციის სახელით შემოვიდა ამ პარლამენტში, გვერდო პატივი, ყოფილიყავით ამ გუნდში. შეგვეტანა ჩვენი მცირედი წვლილი ამ გამარჯვებაში და ამ გამარჯვებაში რეალური წვლილი და გამარჯვების მომტანი აღმოჩნდა ასე. იყო კოალიციის ლიდერი და ქართველი ხალხი. ჩვენი საქმე ახლა იწყება. ახლა უკვე ჩვენზეა ეს პასუხისგებლობა, რომ გავართვათ თავი ამ ძიმე ტვირთს
და გავაკეთოთ ის რაც გასაკეთებელია. ხალხმა გვანდო თავისი მანდატი, ლიდერმა გააკეთა თავისი საქმე, იმაზრით რომ პარლამენტში ჩვენ ვართ უმრავლესობაში, მაგრამ ახლა ჩვენი საქმეა. ჩვენ უნდა ვიშრომოთ და ჩვენზეა სრულად პასუხისგებლობა. მეორე ვისი დამსახურებაცა არჩევნების ისე ჩატარება, როგორც ჩატარდა და ის რომ ჩვენ დღეს შევძელით აქ შეკრება, ეს არიან ჩვენი მეგობრები საერთაშორისო დემოკრატიული საზოგადოებიდან. მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო მათ, მათი წარმომადგენლები გვესწრებიან აქ. თუ არა მათი მონდომება, მათი ძალიან გააზრებული და ძალიან კარგად აწონილი შრომა. შესაძლოა ჩვენ ვერ მიგვეღწია იმ შედეგისთვის, რასაც მივაღწიეთ. იმიტომ რომ დიდი იყო ალბათობა ემოციურ ფონზე, დაპირისპირების ფონზე შეცდომის დაშვების. და ეს შეცდომა შესაძლებელი იყო, დაშვებულიყო ორივე მხრიდან. ჩვენმა მეგობრებმა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროკავშირიდან, ევროპული სახელმწიფოებიდან, სხვებმა გააკეთეს ყველაფერი იმისთვის, რომ მართლაც დაედასტურებინათ ჭეშმარიტი მეგობრობა და თანადგომა ქართველი ხალხისადმი და არა რომელიმე ჩვენგანისადმი და რომელიმე ლიდერისადმი და მათი ეს დანაპირები ვნახეთ, რომ აღმოჩნდა ზუსტად ის, რასაც ისინი გვეუბნებოდნენ და მათი დროული რეკომენდაციებით, დროული რჩევებით, დროული მონიტორინგით, დროული მითითებებით ჩვენ მოვახერხეთ ის, რაც მოვახერხეთ. ამიტომ დიდი მადლობა უნდა უთხრა მათ და თხოვო, რომ ასევე გააგრძელონ ახალგაზრდა ქართულ სახელმწიფოს, მრავალი გამოწვევების წინაშე მდგომ საქართველოს სჭირდება ძალიან სერიოზული პარტნიორობა და მეგობრობა დასავლეთის მხრიდან. სხვაგვარად, ჩვენ მარტო ვერ მოახერხებთ იმ პრობლემებთან გამკლავებას, რის წინაშეც ვიმყოფებით ჩვენ ახლა. დღეს ამ დარბაზში აღჟღერდა საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. რამდენჯერაც ამ ჰიმნს უსმენ, იმდენჯერ თვალწინ წარმომიდგება საქართველოს რუკა. და ვიცი, რომ ეს ჰიმნი დღევანდელი მდგომარეობით ნიშნავს ჩვენს მისწრაფებას იქ იმისკენ, რომ ვიხილოთ ერთიანი მთლიანი ქართული სახელმწიფო და ქართული საზოგადოება. ეს ასე არ არის დღეს. საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული, პრობლემები ამით არ დასრულებულა, სტატუს-კვო არის ძალიან მყიფე და ამ სტატუს-კვოს უარესობისკენ არ წასვლა სჭირდება სერიოზული ძალისხმევა და იმ მიმართულებით წაყვანას, რაც ყველა ქართველის, საქართველოს მოქალაქის ოცნებაა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გახდება ადმინისტრაციული საზღვრის მიღმა, საოკუპაციო ხაზის მიღმა მცხოვრები ადამიანების ოცნებაც, ღირსეულ ერთიან თანამედროვე სახელმწიფოში ცხოვრების. მაგრამ ამას დაჭირდება დიდი დრო და მე ვიქნები ძალიან ბედნიერი, თუ მომავალი 4 წლის განმავლობაში ამ დამეტის ეს შემადგენლობა შეიტანს თავის წვლილს ამ მიმართულებით. საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი უკიდურეს გაჭირვებაშია. ჩვენ უნდა მოვახერხოთ სათანადო გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ მთავრობა, რომელიც ამ დღეებში წარმოადგენს პროგრამას, უნდა იყოს იმ პოლიტიკის განხორციელებელი, რასაც პარლამენტი შეიმუშავებს. ჩვენ არ უნდა ჩავდგეთ იმ პოზაში, რომელშიც სამწუხაროდ მორჩილ უმრავლესობად წოდებული წინა უმრავლესობები იყვნენ ხოლმე. როდესაც უმრავლესობა მზად იყო დაედასტურებინა, ხელი აეწია ნებისმიერი წინადადებისთვის, რაც შემოდიოდა პარლამენტში, და თან იმის სანაცვლოდ, რომ პასუხისგებლობაც ბუდმივად იყო სხვაგან. ჩვენ რა შუაში ვართ, აი იმან მოიტანა, იმან გადაწყვიტა. დღეს არ არის დრო კონკრეტულ საკითხებზე საუბრის, მაგრამ მოგვიწევს ეგ ამბავიც. რატომ ვართ დღეს ჩვენ აქ ამ შენობაში? მაგრამ დღეს არ გვინდა ამაზე საუბარი. მაგალითისთვის ვამბობ, ეს არაა ყველაზე ტრაგიკული გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული. მე ამით იმის თქვა მინდა, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ თავისი წილი პასუხისგებლობა უნდა იკისროს. ეს ვერ მოხდება, თუ ჩვენ მთავრობას უსიტყვოდ დაუმტკიცებთ ყველა კანონს, ყველა ბიუჯეტს, ყველა ფერს და ამით მაშინ რა არის ჩვენი როლი? ამიტომ მთავრობასთან ჯანსაღი კონკურენცია, ჯანსაღი ოპონირება, ეს იქნება საპარლამენტო უმრავლესობის მოვალეობა და არა მხოლოდ საპარლამენტო უმცირესობის შესაძლებლობა. ჩვენ ეს უნდა მოვახერხოთ და ამ შემთხვევაში იქნება პარლამენტი წელში გამართული. უმთავრესი, რაც პარლამენტს ექნება გასაკეთებელი, არა მარტო კანონების მიღება,
არამედ კანონის უზენაესობის დამკვიდრება. აი ესაა ჩვენი ამოცანა. Იმიტომ რომ ვიცით რა ჭირს ამ ქვეყანას ყველაზე მეტად. ესაა ჩრდილოვანი ხელისუფლება. Ნაციონალურმა მოძრაობამ მართველობის წლებში შეძლო რამოდენიმე მიმართულებით სერიოზული წარმატების მიღწევა. Ერთ-ერთი იყო ის, რომ ჩრდილოვან ეკონომიკას სერიოზულად აეხადა ფარდა და ლეგალიზებულია გადასახადები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კარგია. Მაგრამ სანაცვლოდ და სამაგიეროდ და პარალელურად ქვეყანაში ჩამოყალიბდა ჩრდილოვანი მართველობა, ანუ არაფორმალური მართველობა. Ანუ მართველობა ტელეფონით, მართველობა კანონების გვერდის ავლით, მართველობა დაფუძნებული კონკრეტული ადამიანის ადამიანების ნებაზე, სურვილებზე და მეც არაფერზე. Ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის, რომ საქართველოში მართველობა დაეფუძნოს კანონს, დაეფუძნოს წესებს, დაეფუძნოს პროცედურებს, დიახაც პროცედურებს, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, რაც იქნა დაშვებული წინა წლებში, იყო პროცედურულ დემოკრატიაზე ქილიკი. Რომ რა დროს პროცედურებია, რა დროს ამ დროის კარგვაა პარლამენტში განხილვებისთვის, ჩვენ სწრაფი რეფორმები გვჭირდება და ამიტომ სწრაფად უნდა ვიაროთ წინ. არ არის ეს სწორი, დემოკრატია სწორედ პროცედურებია, სწორედ მოსმენაა, სწორედ დიალოგია და ამაზე უნდა დავაფუძნოთ ჩვენ პარლამენტის საქმიანობა. Კიდევ ერთი სერიოზული პუნქტი, რომელშიც ჩემი აზრით პარლამენტს ჰქონდა სერიოზული უკუსლა. ეს არის პარლამენტის გამჭვირვალობა და ხელმისაწვდომობა. Სამოქალაქო საზოგადოება, ექსპერტები, ჟურნალისტები პარლამენტს უნდა ხედავდნენ როგორც ნომერ პირველ დაწესებულებას, სადაც მათ შეუძლიათ მისვლა, სადაც მათ შეუძლიათ თავიანთი მოსაზრებების მიტანა, რეკომენდაციების მოტანა, კრიტიკის და ასე შემდეგ. ამიტომ პარლამენტი უნდა იყოს გამჭვირვალე, არამხოლოდ მისი სახურავით, არამედ მისი საქმიანობით და ჩვენ პარლამენტში ეს უნდა მე ვიტყოდი აღვადგინოთ. იმიტომ რომ ვიყოთ ასე ვთქვათ, გავიხსენოთ ის, რომ 95-99 წლების პარლამენტი, რომელშიც ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც მე პირადად ვეკუთვნოდი 90-იანი წლებიდან, რესპუბლიკური პარტია არ იყო წარმოდგენილი, მაგრამ იმ პარლამენტმა დაამკვიდრა გარკვეული ტრადიციები ამ თვალსაზრისით. ზოგადად გამჭვირვალობის. სამწუხაროდ მერე ამ თვალსაზრისით უკან წავიდა საქმე. ჩვენ საკუთარი საპარლამენტო გამოცდილებიდან შეგვიძლია ბევრი რამის სწავლა და გაზიარება და კვლავ მიბრუნება. საქართველო მრავალმხრივი გამოწვევების წინაშე დგას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსის სწორად განსაზღვრა. პარლამენტს ამ თვალსაზრისით სერიოზული როლი აკისრია და მე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელშიც საპარლამენტო უმრავლესობა და უმცირესობა უფრო ხშირად მოახერხებთ საერთო ენის გამონახვას, ვიდრე ვერ მოახერხებთ ამას. იმიტომ რომ საქართველოს ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, ნატოში გაწევრიანების პროცესის დაჩქარება, ევროკავშირთან თანამშრომლობის და ურთიერთობის რაც შეიძლება გაღრმავება და ეფექტურობის გაზრდა, იმ საფრთხეებთან გამკლავება, რომელიც საქართველოს ელის ოკუპანტის სახელმწიფოსგან, ის ახალი გამოწვევები, რომელიც რეგიონში იქმნება, იმიტომ რომ რეგიონის სტაბილურობას ბევრი სხვა რამეც ემუქრება, ისეთი, რომელიც შესაძლოა ჩვენი საქართველოს მოქალაქეების წუხილების დღის წესრიგში არ იკავებს მაღალ ადგილს ხოლმე ყოველდღე, მაგრამ ვიცით, რომ გვჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს უსაფრთხო. ამიტომ საგარეო პოლიტიკური მიმართულებით დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტი არათუ გააგრძელებს იმ აქტიურობას, რომელიც სამწუხაროდ ხშირად ერთი პარტიის პროპაგანდას და ლობის შემსახურებოდა უცხოეთში, არამედ ჩვენი ქვეყნის ელჩები, რომლებსაც ჩვენ დავამტკიცებთ აქ, დიპლომატიური მისიები და წარმომადგენლები მოემსახურებიან სახელმწიფო ინტერესებს და მათი ეფექტურობა აქედან გამომდინარე კიდევ უფრო გაიზრდება. და ამაში კიდევ მეორებ დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება სათანამშრომლო ატმოსფერო. Სოციალური პრობლემები და სიღატაკე, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, ერთი მხრივ მთავრობის პრეროგატივაა და სამთავრობო პროგრამა უნდა ეხმიანებოდეს ამას. მაგრამ ჩვენც ძალიან სერიოზული როლი და ფუნქცია გვეკისრება. იმიტომ რომ ჩვენს მიერ მიღებული კანონები ან არ მიღებული კანონები,
ჩვენს მიერ დროულად არ ინიცირებული ცვლილებების საკანონმდებლო სივრცეში. ეს განაპირობებს იმას, რომ ძალიან ხშირად დაგეგმილი ღონისძიებები ვერ აღწევს თავის შედეგს. Ამიტომ ჩვენი საკანონმდებლო საქმიანობა ორიენტირებული უნდა იყოს კონკრეტულ ადამიანზე, მათი პრობლემების მოგვარებაზე, გაუმჯობესებაზე და პარლამენტში მუშაობენ ძალიან კარგი სპეციალისტები პარლამენტის აპარატში სხვადასხვა მიმართულებით, მათ ბოლო დღეებში უბრალოდ გმირობა ჩაიდინეს და მე პირადად ვიყავი მომსწრე იმისა, თუ რისი დამსახურებაა ის, რომ დღეს ჩვენ შევძელით აქ შემოსვლა და სხდომის დაწყება. მათ მინდა ამისთვისაც გადაუხადო მადლობა, რა პირობებშიც უხდებათ მათ აქ ცხოვრება და მუშაობა, და იმისთვისაც, რომ მათ ძალიან სერიოზული კვალიფიკაცია დააგროვეს. არიან სპეციალისტები, რომლებსაც შეუძლიათ ჩვენი საკანონმდებლო საქმიანობის სათანადო ანალიტიკური უზრუნველყოფა, სადაც საჭირო იქნება უნდა გავაძლიეროთ სხვადასხვა მიმართულებები. პარლამენტის აპარატი და ზოგადად პარლამენტი, ეს არ იქნება მოსასვენებელი ადგილი არც პარლამენტის წევრებისთვის, არც აპარატის თანამშრომლებისთვის. აქ იქნება ყოველდღიური შრომა. და ამ შრომის შედეგი უნდა იყოს ის, რომ ჩვენ უნდა დავნერგოთ ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების შეფასების ობიექტური და ადეკვატური კრიტერიუმები. აქ რომ ხელი დავაჭირეთ რაღაცას, ავწიეთ ან ჩაქუჩი დავარტყით, კანონი მივიღეთ და მორჩა, არ მორჩა. უნდა მიუბრუნდეთ გარკვეული პერიოდულობით და გავზომოთ, შევისწავლოთ ჩვენს მიერ მიღებულმა კანონებმა რა შედეგი, რა ეფექტი გამოიღო საზოგადოებაზე. თუ გვინდოდა მიღებული კანონით პენსიონერების მდგომარეობა გაგვეუმჯობესებინა, გააუმჯობესა თუ გააუარეს ამან? თუ ბიზნესისთვის ხელშეწყობა გვინდოდა და საგადასახადო კოდექსში ცვლილება შევიტანეთ, ამით არ უნდა დასრულდეს ჩვენი საქმიანობა. უნდა გავაგრძელოთ კონტროლი, ეს არის პარლამენტის დანიშნულება, და ნახოთ რა ეფექტი გამოიღო ჩვენმა გადაწყვეტილებებმა საზოგადოებაზე, ადამიანების ცხოვრებაზე. და ბოლოს, ვიქნები პარლამენტის თავმჯდომარედ არჩეული, ერთ-ერთ მთავარ ამოცანად, რასაც მე დავისახავ ჩემთვის და პარლამენტს შევეცდები დავარწმუნო, დაგარწმუნოთ კოლეგებო, რომ საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეუქმნათ მყარი კონსტიტუციური საფუძველი. და ჩვენ უნდა გავმართოთ ჩვენი კონსტიტუციური მდგომარეობა. დაუშვებელია, მიუღებელია, არ შეიძლება იმ პრაქტიკის გაგრძელება, რაც დღემდე იყო, და თუ ჩვენ უკვე ახალი მოტივებით და ახალი საჭიროებების გამო კლავად 60 წელიწადში 20-მდე ცვლილება შევიტანთ კონსტიტუციაში და თან განცდა გვექნება, რომ კონსტიტუცია ამ ცვლილების შემდეგ კი არ შეიკრა და ჰარმონიული გახდა, არამედ უფრო ეკლექტურია, უფრო გაუგებარია, უფრო წინააღმდეგობრივია. მაგალითად 2004 წლის თებერვლის ცვლილებებს, რომლის შედეგებს ახლა ვიმკით ჩვენ, აი ამ დღეებში, როდესაც საპარლამენტო კონფიგურაცია, მთავრობა, პრეზიდენტი, მათ შორის ურთიერთობა, დღევანდელი მდგომარეობით კონსტიტუცია ჩვენ კი არ გვეხმარება კრიზისების თავიდან აცილებაში, არამედ პირიქით. ხელისუფლების სხვადასხვა შტოები ვართვალდებული, მოვიქცეთ ჭკუით, თორე თუ კონსტიტუციური უფლებამოსილება იქნა გამოყენებული იქედან და აქედან, ქვეყანა იქნება ძალიან მძიმე დღეში. ამიტომ შესაქმნელია საქართველოს ისეთი კონსტიტუცია, რომელსაც მერე პარლამენტის 2/3 ერთი თვის განმავლობაში ვეღარ შეცვლის ხოლმე თავისი ცვლილების პროცედურების გაართულებით, რომ კონიუნქტურას აღარ მოერგოს ხოლმე კონსტიტუციური საფუძვლები. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება კონსტიტუციური დემოკრატია და კანონის უზენაესობის დეფიციტი ეს სათავეს იღებს სწორედ იქედან, რომ კონსტიტუცია იქნა, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფილი ძალიან ბევრჯერ და ამისგან უნდა დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო. კონსტიტუცია როგორც სახელმწიფოებრიობის გარანტი და ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი ჩვენს ცხოვრებაში. ძალიან ბევრი სხვა საქმე გვაქვს გასაკეთებელი, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება როგორ დავიწყებთ ჩვენ საპარლამენტო ცხოვრებას, როგორ ვიმუშავებთ. ძალიან დიდი პრობლემებით შევხვდით ჩვენ პარლამენტის მუშაობის დაწყებას. ის, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ ცივილიზებული ფორმით მიდის ურთიერთობა პოლიტიკურ ძალებს შორის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი კარგად იყო 1 ოქტომბრამდე. 1 ოქტომბრამდე საქართველოში მიმდინარეობდა სრულმასშტაბიანი ძალადობა ოპოზიციაზე, თავისუფალ აზრზე, თავისუფალ მედიაზე, ამომრჩევლებზე და ასე შემდეგ. ის, რომ დღეს ჩვენ პარლამენტში შემოვედით და უმრავლესობაში ვართ,
არ ნიშნავს იმას, რომ 1 ოქტომბრამდე მომხდარი ამბები ისტორიის კუთვნილებაა. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ წერტილი უნდა დაუსვათ საარჩევნო манипуляციებს, პოლიტიკურ დევნას, პოლიტიკური თავისუფლებების შეზღუდვას. Და თუ ეს არ გავაკეთეთ იმითი, რომ ითქვა სიმართლე, გამომზეურდა ყველაფერი, არამაინც და მაინც იმისთვის, რომ საქართველოს ციხეები ახლა უფრო კვალიფიციური და დიპლომიანი პატიმრებით აივსოს, ვიდრე დღეს არიან. ეს არ იქნება ჩვენი მიზანი. Და ჩვენთვის ნულოვანი ტოლერანტობა ნიშნავს არა ყველას ციხეში, არამედ ყველაფერზე სიმართლის თქმას. Იმისთვის, რომ აღარ გავიმეოროთ ეს ამბები. Მე არ მგონია, რომ 1 ოქტომბრამდე საქართველოს მართავდნენ ბუნებით, დაბადებით, ცუდი ადამიანები და 1 ოქტომბრის შემდეგ კარგი ადამიანები მოდიან ხელისუფლებაში. ჩვენი საწყისი პოზიციები ხელისუფლებაში მოსვლამდე, მიმავალი ხელისუფლებისას და მომავალისაც იყო დაახლოებით თანაბარი. Არასწორმა სისტემამ გამოიწვია ის, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი და მონდომებული ადამიანი, რომელიც ქვეყნის სამსახურში უნდა ყოფილიყო, იყო სხვა რამის სამსახურში. ამიტომაა საჭირო ამ ფაქტებზე ობიექტური გამოძიების ჩატარება, ყველა საკითხისთვის თავისი სახელის დარქმევა და რა თქმა უნდა ეს არ ეხება მხოლოდ პოლიტიკურ თემებს და საარჩევნო პრობლემებს. პირველ რიგში ძალადობრივი დანაშაულებები, რომლებიც უამრავი იქნა ჩადენილი სამწუხაროდ და ჩადენილი იქნა სახელისუფლებო მაღალი ეშელონების წარმომადგენლების ზოგჯერ დავალებითაც კი. მე როგორც საქართველოს მოქალაქეს ნაკლებად მაინტერესებს, ვინ ურტყავდა კონდახ 7 წლის წინ ვალერი გელაშვილს. მე მაინტერესებს, ვინ მისცა ბრძანება, მითითება იმის თაობაზე, რომ სამაგალითოდ დასჭილიყო ადამიანი, რომელმაც ხმა მოიღო მაშინდელი ხელისუფლების წინააღმდეგ. ასეთი საკითხები უნდა იქნეს გამოძიებული, თუ საჭიროა პარლამენტის კედლებშიც და სამართალდამცავ ორგანოებშიც. მაგრამ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა გადავიდეს ზღვარს და მოტივით, სამართლიანობის ბრძოლის მოტივით, კანონიერების დამყარების მოტივით არ გადავიდეთ ზღვარს და არ დავიწყოთ ჩვენი კერძო პირადი მისწრაფებების თუ დაგროვილი, არ ვიცი, წყენების თუ რაღაცეების მსახურება. ამიტომ უნდა მივმართო ამ საკითხში სამოქალაქო საზოგადოებას, ჟურნალისტებს, მოქალაქეებს, ყველა საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ყველა ასეთ საქმეზე, ყველა საგამოძიებო პროცესზე იყოს მონიტორინგი, იყოს იმისი გარანტიები, რომ არავისი უფლება არ იყოს შელახული. და დასრულდეს ის ეპოქა, როდესაც გამარჯვებულს ყველაფრის უფლება აქვს და დამარცხებულს ჩება ბედისანაბარა და არის იმ განცდების ქვეშ, რომელშიც ვიყავით მე და ჩემი კოლეგები 1 ოქტომბრამდე. როდესაც საკუთარ სახელმწიფოში თავი მეგონა მოქალაქეობის არ მქონე ადამიანად და თუ რამე პრობლემა შეიქმნებოდა, გავრბოდით საელჩოებში. იმიტომ რომ სასამართლოში მისვლას, პოლიციაში მისვლას, პროკურატურაში მისვლას აზრი არ ქონდა. იმიტომ რომ ვიცოდით, რომ ისინი თავად მდევნიდნენ სრულიად უკანონოდ. ეს არ უნდა განმეორდეს. და ყველა მოქალაქეს და ყველა ადამიანს უნდა ქონდეს საშუალება იმისა და იმედი იმისა, რომ საქართველოს სასამართლო, საქართველოს პოლიციელი, საქართველოს პროკურორი იქნება მისი უფლებების დამცველი და არა სადამსჯელო ოპერაციების მონაწილე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით პარლამენტში, იმიტომ რომ ის ატმოსფერო, რაც აქ დამკვიდრდება და როგორც ჩვენ მოახერხებთ მუშაობას ოპონირების რეჟიმში, თანამშრომლობის რეჟიმში, საერთო პრობლემებთან, ეს რაც ჩამოთვალეს, არ არის ჩემი პრობლემა, ან უმრავლესობის პრობლემა. ეს საქართველოს პრობლემაა, ქვეყნის პრობლემაა და ამაშიც თანამშრომლობის იმედი მექნება. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოუხადო ამომრჩევლებს, საბურთალოს ამომრჩევლებს პირველ რიგში, რომელთა წარმომადგენელიც გახლავართ აქ, უმრავლესობას, ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც გადაწყვეტილება იყო ის, რომ მე ამ თანამდებობაზე ყოფილიყავი დასახელებული, თუ ვიქნები არჩეული, მე გპირდებით ერთ რამეს. გავაგრძელებ აქტიურ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებას, ისევე როგორც ამას ვაკეთებდი ბოლო 23 წლის განმავლობაში, ვერც მეც გპირდებით და არც ნაკლებს გპირდებით. დიდი მადლობა. Патицемуло коллегебо, ჩვენ ეხლა ვიწყებთ პარლამენტის თავმჯდომარის არჩევნების პროცედურას.
თხოვთ გაითვალისწინოთ, რომ არჩევნები ფარულია. თხოვთ მზადოთ რეგისტრაციისათვის. თხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. Მიმდინარეობს რეგისტრაცია, კოლეგებო. Რეგისტრაცია გაიარა 129 პარლამენტარმა, ასე რომ კვორუმი არის. კენჭი ეყრება პარლამენტის დადგენილებას, პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ბატონი დავით უსუფაშვილის არჩევის შესახებ. კოლეგებო, გადაწყვეტილებისათვის საჭიროა მინიმუმ 79 პარლამენტარის მხარდაჭერა. 76, ბაბადიათ. 76 პარლამენტის წევრის მხარდაჭერა. ამიტომ გთხოვთ, ყურადღებით იყოთ. გთხოვთ, მოემზადოთ კენჭისთვისათვის. ყურადღება მიმდინარეობს კენჭის ხრა. Чартет кенчисхвис режими. Ეგრე უნდა იყოს. ფარული. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე 88 ხმით 0-ის წინააღმდეგ არჩეულია ბატონი დავით უსუფაშვილი. მიულოცოთ ბატონ დავითს ამ მეტად საპასუხისმგებლო თანამდებობაზე არჩევა და უსურვოთ ახალი წარმატებები.